მოგესალმებით, მეგობრებო, დღეს მინდა გადავიღო კიდე ერთი ვიდეო COINTIPLY-ზე. მოკლედ დაამატეს COINTIPLY Candy Chaos-ი, სადაც ანუ როგორც აქამდე იყო ხოლმე ისე არის დაახლოებით, ყოველ გამომუშვებულ 100 coin-ზე ერთი დატრიალების უფლება გაქვს, სადაც შეიძლება რომ რაღაცა რაოდენობის coin-ები მოიგოთ და ეს coin-ები მე რა თქმა უნდა შეგიძლიათ გაიტანოთ Bitcoin-ში ან რაიმე cryptocurrency-ში რა. მე მაქვს ახლა ორი account-ი. ეს რაღაცა გრძელდება დეკემბრის 27-ამდე, მე მგონი სწორად მახსოვს. აი მოდი შევიდეთ, ნახოთ ახლა. აჰა. 6 სპინი მაქვს ერთ აკაუნტზე და 6 სპინი მაქვს კიდე მეორე აკაუნტზე, რომელსაც გადავალ და მე გაჩვენოთ რა. და მოკლედ მოცამას ხმას გავუტიშოთ, რომ საზღარი ხმა აქვს. მოკლედ აი რევარდებში ესეთი რაღაცა არის. თო მოგივა ესეთი გვალი, ისინი გვაძლევს 200 coins, ეს რაღაცა 400 და მოკლედ მიიყვება ეს და ადის 1000 coin-ამდე, რაც არის $100 თუ სწორად მახსოვს. მოდი დავიწყოთ ატრიალები ხარ რა. 6 წალი მაქვს ამ აკაუნტზე და 6 მეორეს. აი დავატრიალოთ. დავატრიალოთ სულ. არაფერი. აი მიდი რა. ერთი რაღაც მაინც ამოვაგდოთ, ანუ ვიდეოში პროსტო რომ ჯანდაბა. ა, მოიც რაღაც მოვიგე. ჰეჰე. რა მოვიგე? ვო, 8 coin. 8 ცენტი მოვიგე. It's pretty good. და არა გუთეტრიალება? არ მე დატრილო აღარა გუ. კაი, ანუ 8% მოვიგე. ძალიან კარგი. მოდი ხ გადავით მეორე აკაუნტზე. აი earning history, აი გადავიდეთ ხა და წესით უნდა ჩააგდოს ის 800 coin-ი. აი კი, manual bonus collect from item candy და 800 coin დამერიცხა. კაი, ხა მოდი დავიწყოთ მეორე აკაუნტის ის და აი აქ კი ბატონო max რაღაც 84 ცენტამდე და აქაც უნდა მქონდეს რაღაც ეგრე რა. 5-6 ატრიალებო წეს. აი კი 6 წალი მაქვს და მოდი ხა დავატრიალოთ სოდვა. თუ რამის ამოვაგდებს. ავადაო. აუ ერთის რომ უსულიყო 63000 ავადაო. არაფერი. იდაქუჩა 2 სპინი. აუ. Fuck. აუ მოვიგე რაღაც. რა მოვიგე? აი იგივე მოვიგე. ხაკაც 8 ცენტი მოვიგე. მაგარია. არაფერ და ეგ არის ხო მე წინი აღარ მაქვს. აი, ანუ რავი, შვენიერი. 18 ცენტი მოვიგე ამ ვიდეოში, 6-6 დატრიალებით, ანუ 12 დატრიალებით. რაც საკმაოდ კარგი არის და ანუ თქვენ ძალიან მარტივად შეგიძლიათ ამ იმების გაკეთება, ანუ გადმოიწერთ ამ აპლიკაციას, თავიდანვე საკმაოდ ბევრს ჩუქნის, თავიდანვე სადღაც ანუ პირველივე დღეს შეგიძლია რომ ერთი რავი ერთი 30-40 ცენზე ახვიდე ძალიან მარტივად და ძირითადად აქ მე ანუ ამ coin-ებს უმეტეს PTC-ედების ყურებით და პასუხების გაცემით რაღაცეებს და ყოველ გამომუშავებულ ან ბონუსებს არა გამომუშავებულ 100 coin-ზე გაძლევთ ერთი დატრიალების უფლებას. აი როგორც ხედავთ, როგორც მე მოვიგე აქ 16 ცენტი, ისე მარტივად შეგიძლიათ რომ მოიგოთ თქვენ თან ხო შეხედეთ 63000 coin-ზე რამდენი ან რა ზნამაკლა ერთი ან ფულის ნიშანიანი მის ამოგდებოთ და კიდე დამერიცხებოდა ხო მე მგონი $63, ზოდა არ ვიცი. რეფერალური ლინკი აღწერაში იქნება, ანუ გადმოსაწერი ლინკი, თუ მაგით დარეგისტრირდებით ბონუსი არ რაღაც უთოთ არ მახსოვს რამდენი. მე მგონი 200 coin-ია. და რავი, თქვენ ძალიან მარტივად შეგიძლიათ ამ ყველაფერს გაკეთება როგორც გითხარით. კარგი, დაგემშვიდობებით ახლა გამოიწერეთ არ თუ მოგეწონათ ვიდეო, დამფოლოვეთ TikTok-ზე, და ლაიქეთ ეს ვიდეო და კომენტარი თუ რამე გაინტერესებთ კიდე და რა, შემდეგ შეხვედრამდე. ნახვამდის.